როცა ოჯახი იქმნება, ახალი ნერგიც ირგება. როცა ოჯახი იქმნება, ახალი ნერგი იზრდება. როცა ოჯახი მდიდრდება, ახალი ნერგი მწიფდება, როცა ოჯახი იღიმის, ახალი ნერგიც ღიმილით იწყებს ყოველ წამს. ნაყოფი სრულად იზრდება. ოჯახი დიდი ფესვია, ნერგი კი დიდი ოჯახი. ოჯახი ცხოვრების საწინდარი და ნერგი კი დიდი სამყოფი. ყოველ ღამით რომ ღიმილით იძინებ, ყოველ დილით რომ ღიმილით იღვიძებს, ამ დროს ნერგიც ტკბილად იძინებს. დილით კი მწვანე ფოთლებით სიმშვიდეს იმკვიდრებს. დიდი ოჯახი დიდი სიცოცხლით, დიდი ღიმილით ნერგებს აშენებს, რადგან მათი ცხოვრება ხომ ნერგების, ანუ ოჯახის სიყვარულს ამშვენებს და მათი ცხოვრება უკვდავად სიცოცხლით აღსავსე ამშვიდებს. წყალი კამკამა კი ნერგებს ასუქებს, რადგან აქეთ ოჯახიც გაუჩენს პატარა ნაყოფს, პატარა მომღიმარე საზრდოს. ოჯახი სიყვარულით შედგება. როგორც იქეთ ნერგები მიწის იმფოთი ეტევა და ისიც პატარა ნაყოფს ახალ ნერგს უშვებს. ოჯახის ნაყოფი, ნერგის ნაყოფი ერთმანეთს წყალს უსხამს, რადგან ნაყოფი ისევ სიყვარულ კარს უღებს. ერთი დიდი ოჯახი ბუნების საწინდარია, ღმერთის ლოცვით და სიყვარულით აღსანიშნავია. ამ დროს, როდესაც ოჯახი სრულად იქმნება, ნერგი კი იქვე ფუჭდება, ახალი ნერგი კი ოჯახის სიცოცხლეს აგრძელებს, ამით ჩემი ლექსის მუზაც კი არ მთავრდება. იცი, დიდი რამეა ოჯახი, ოჯახის მოვლა და სითბო სჭირდება. ამას ყველაფერს ნერგი იმართლებს, ანუ ამ ყველაფერს ჯანსაღი ცხოვრებით იმ წამსვე გასქერი ნერგს. გაინტერესებს ნერგი ხომ ისევ სუფევს, რადგან შენი ოჯახიც ნერგის ნაყოფით ოჯახი ისევ მარადს სუფევს, ისევ აგრძელებს ცხოვრებად. ამას მწვანე ფოთლები ყოველგვარად ისხამს ფოთლებს და ისევ ოჯახი მყარდება. საძირკველის სახლის წრეზე ნერგის ფესვები ამყარებს, რადგან მყარი ოჯახი ბოროტებას აქრობს. ამას ყველაფერს წინასწარ მივხვდი, მერე შენი დრო დამჭყინა ნერგთან წავა და ნერგი ამ ქვეყნად, ანუ ოჯახიც აღარ იქნება. რომელი ჯობია იყო თბილი თუ ცივი? მე გირჩევ ყოველთვის თბილმა გახმურო, რადგან ნერგები შენთვის იბრძვიან. იყონ მარად და ოჯახიც იყოს მყარად. ბედნიერება ოჯახისთვის ძალიან კარგია, რადგან ნერგისთვის შენი ყოფნას და ღიმილით აღსანიშნავია. თუ დაფიქრდები, შენი ყოფნით ნერგიც გახარებულია. ნუ უყურებ სხვებს, მიხედე ოჯახს და ახალი ნერგები ყოველთვის გამზადებულია. მისმენთ, მადლობთ, ეს ლექსი ახალ ოჯახზე დაწერილია.